ცოლია მიდის სახლში გაბრაზებული რა და ცოლის ეუბნება ნაზიგეო დამთავრდა ჩემი და შენი ურთიერთობა. უნდა გაგშორდეო. აუ. რას მერჩიო? რატომ შორდები? გევიგეო მეო ჩემამდეო. ბევრი კაცი ყოლიაო. დღეს გევიგე, მაგრამ დამთავრდა, წადი სახლიდან. ეს ნაზიგე ჩამოუჯდა ხა და მომისმინე ჯიჯიგიაო. ჩემი გაგეთებული საჭმელი მოგწონსო? კი, ვიჯდები, გადასარევად აგერ. კაი. ჩემი დარეცხილ დაუთოებელი მოგწონსო? კი, რომ არ მომწონს. შენი ლოთი ძმაკაცები რომ მოდიან, აფერ სუფრას უშლი და აფერ პატივს. კიო, ცოდვა რა თქმა უნდა. ლოგიში ხო არ მაგარი? ხო. გოგლიჯა ყველაფერს. კიო, არა სასწაული ხარ. მერე მაგი დაუსწრებელზე გერვისწავლე. ძალიან მაგარია. გამოიწერეთ ემიგრანტ TV. მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.